ვაგრძელებთ ამოცანებს გეომეტრიაში ამოცანებს პარალელეპიპედის შესახებ. განვიხილოთ შემდეგი ამოცანა. მართკუთხა პარალელეპიპედის ფუძის გვერდები A და B. დიაგონალი იმ წახნაგთან, რომელიც შეიცავს ფუძის B გვერდს, ქმნის 30 გრადუსიან კუთხეს. ვიპოვოთ პარალელეპიპედის მოცულობა. მოცემულია მართკუთხა პარალელეპიპედი, თქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მართკუთხა პარალელეპიპედი ეს არის მარტივი პარალელეპიპედი, რომლის ფუძე მართკუთხედებია. ესე იგი მართკუთხა პარალელეპიპედის ყველა წახნაგი მართკუთხედი. ნუ AB გვერდი ერთი იყოს მართკუთხედის A, AD იყოს B. და მართკუთხა პარალელეპიპედის დიაგონალი არის D პირველი B, BD პირველი. ეს ადგილს იმ გვერდით წახნაგთან, რომელიც შეიცავს AD გვერდს და B გვერდს, ასე ამოცანის პირობებში 30 გრადუსიან კუთხეს. რომელი იქნება ახლა ეს კუთხე? BD პირველი, აი ამ სიფრთხის მიმართ, A პირველი, D პირველი, D-ს მიმართ წარმოადგენს დახილს. BA პირველი ამ სიფრთხის მარტივია. და ცხადია DAD პირველი წარმოადგენს BD პირველის გეგმას. ამიტომ კუთხე დახილსა და სიფრთხეს შორის არის დახილსა და გეგმის შორის კუთხე. ესე იგი იქნება კუთხე BD პირველი არის 30 გრადუსი. და უნდა ვიპოვოთ მოცულობა. ვეუდრის ეს ფუძე გამრავლებული H-ს. ეს ფუძე უდრის AB გამრავლებული AD-ზე, იმიტომ მართკუთხედია და უდრის A გამრავლებული B-ზე. განვიხილოთ სამკუთხედი AD პირველი B. ეს სამკუთხედი მართკუთხაა, რადგან BA მართობია როგორც A პირველის, ისე AD-ს, მასშტაბით მართობია A პირველი, D პირველი, D სიფრთხის და ეს მართობი იქნება ყველა წრფის, რომელიც გადის A წერტილს. ამიტომ ეს სამკუთხედი მართკუთხა სამკუთხედია. AD პირველი უდრის კათეთი უდრის ჰიპოტენუზას, კათეთი უდრის მეორე კათეთს გამრავლებულს AB, AD პირველი უდრის AB გამრავლებულს მიმდებარე კუთხის კოტანგელს. AD პირველი უდრის AB გამრავლებული კოტანგელს 30 გრადუსი. კიდევ ვიმეორებ, ეს არის ჰიპოტენუზა, ესენი არიან კათეთები, ერთი კათეთი უდრის მეორე კათეთს გამრავლებულ მიმდებარე კუთხის კოტანგელს. AB ასტოლია, კოტანგელს 30 გრადუსი კი ფესვის სამი სტოლი. განვიხილოთ სამკუთხედი AD პირველი D. ეს სამკუთხედი მართკუთხა. D პირველი კვადრატში AD პირველი D ეს სამკუთხედი. D პირველი კვადრატში უდრის AD პირველს გამოვაკლოთ AD პირველს გამოვაკლოთ AD კვადრატი. ეს იქნება A ფესვის სამიდან არის AD პირველი 3A კვადრატ მინუს B კვადრატი. AD-ს სიგრძე არის B. ესე იგი D პირველი არის H-ი და ფესვი 3A კვადრატ მინუს B კვადრატიდან. და მაშინ V იქნება ფუძის ფართობი AB გამრავლებული ფესვი 3A კვადრატ მინუს B კვადრატიდან. ამრიგად ჩვენს მიერ გამოქვეყნებული იქნა მოცემული პარალელეპიპედის მოცულობა. მართკუთხა პარალელეპიპედის დიაგონალი ტოლია D-ს, ხოლო მისი ციბოები ისე შეეფარდება ერთმანეთს, როგორც M-ს და B-ს. და აქ არის გამორჩენილი, უნდა ვიპოვოთ პარალელეპიპედის მოცულობა. აი, მოცემულობაში წერია V. ესე იგი მოცემულია მართკუთხა პარალელეპიპედი B პირველი D, BD პირველი, ეს დიაგონალი უდრის D-ს. სულ ერთია მართკუთხა პარალელეპიპედში, როგორც ყველა დიაგონალი ერთმანეთის ტოლია და კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ მართკუთხა პარალელეპიპედში ყველა წახნაგი არის მართკუთხედი. AB ისე შეეფარდება BC-ს და ისე შეეფარდება BB პირველს. AB ისე შეეფარდება BC-ს და ისე შეეფარდება BB პირველს, როგორც M-ს და B-ს. და უნდა ვიპოვოთ მოცულობა. გავავლოთ ფუძის BD დიაგონალი. აღნიშნოთ AB იყოს 3, იყოს MX
BC არის NX, BB პირველი არის PX. და განვიხილოთ სამკუთხედი D პირველი DB. D პირველი DB. ეს სამკუთხედი მართკუთხა. D პირველი B, ეს D პირველი B უდრის D პირველის კვადრატს დამატებული BD-ს კვადრატი. განვიხილოთ სამკუთხედი ABD. ეს სამკუთხედის მართკუთხა DB კვადრატი უდრის AB კვადრატს პლუს AD კვადრატი. AD კვადრატს პლუს AB კვადრატი. რადგან AD უდრის BC-ს, მივიღებთ D პირველი B-ს კვადრატი, აი D პირველის კვადრატის ნაცვლად DB-ს კვადრატის ნაცვლად შევიტანოთ AD კვადრატ პლუს AB კვადრატი. DD პირველი კვადრატი პლუს AD კვადრატი პლუს AB კვადრატი. მაშინ იქნება D კვადრატი, ეს დიაგონალი D-ს ტოლია. DD პირველი ტოლია B პირველის. DD პირველი ტოლია BB პირველის და ამიტომ ტოლი იქნება PX-ის და შემდეგ AD P კვადრატი X კვადრატი, შემდეგ არის AD კვადრატი, AD ტოლია BC-ი და ტოლი იქნება M კვადრატ X კვადრატი და AB ტოლია BC-ი და ტოლი იქნება N კვადრატ X კვადრატი. ეს M ჯამის. საიდანაც ახლა X კვადრატი გავაქვს ჭრილებს გარეთ და მივიღებ D კვადრატი შეფარდებული P კვადრატ პლუს N კვადრატ პლუს N კვადრატი. აქედან მივიღებთ, რომ X-ი უდრის D, P-ს თუ ამოვიღებთ D შეფარდებული P-ი P კვადრატ პლუს N კვადრატ პლუს N კვადრატი. ახლა V რას უდრის? AB გამრავლებული AD-ზე და გამრავლებული DD პირველზე. იქნება AB აქედან თუ შევიტანთ აქ AB გამრავლებული AD-ზე და გამრავლებული DD პირველზე. ახლა AB-ს ნაცვლად შევიტანოთ M გამრავლებული X-ის ნაცვლად შევიტანოთ MD-ს შეფარდებული P კვადრატ პლუს N კვადრატ პლუს N კვადრატი. PC-ს მაგერად NX-ი და X-ის ნაცვლად აქაც შევიტანოთ და შემდეგ შევიტანოთ DD პირველის ნაცვლად შევიტანოთ DD პირველი არის BB პირველის ტოლი და მისი PX-ი. და მივიღებთ AB AD და MNP გამრავლებული სამივე თანამამრავლში იქნება D კუბი და AS კუბში. ეს შეიძლება ჯერ წარმოვადგინოთ P კვადრატ პლუს N კვადრატ პლუს N კვადრატ 1/2 ხარისხად და თუ ავიყვან კიდევ კუბში იქნება 3/2 ხარისხი. ესე იგი მივიღებთ, რომ V უდრის D კუბი PNM შეფარდებული N კვადრატ პლუს N კვადრატ პლუს P კვადრატი 3/2-ში. ესე იგი სანამ ჩასვამთ, მანამდე ამოწერეთ AB-ის ტოლია, BC-ის ტოლია და BB პირველი ის ტოლია. აქ X-ის ნაცვლად შეიტანეთ ეს გამოსახულებები და შემდეგ გადაამრავლეთ. მართკუთხა პარალელეპიპედის ფუძის დიაგონალებს შორის კუთხედოლია ალფასი. ესე იგი ფუძის დიაგონალებს შორის კუთხედოლია ალფასი. პარალელეპიპედის დიაგონალი ფუძის სიგრძესთან ქმნის ბეტა კუთხეს. ვიპოვოთ პარალელეპიპედის სიმაღლე თუ მისი მოცულობა V-ს ტოლი. მართკუთხა პარალელეპიპედი ჩვენ უკვე ვილაპარაკეთ და ვიცით, რომ ყველა წახნაგი მართკუთხედია, პარალელეპიპედის მოცულობა V, კუთხე BOC. BOC, ესე დიაგონალებს შორის კუთხე არის ალფას ტოლი და კუთხე C პირველი AC არის ბეტა. ესე იგი C პირველი დიაგონალი ფუძის სიგრძესთან ქმნის ბეტა კუთხეს. ეს კუთხე კი არის C პირველი AC. ისევ ვიმეორებ დახრილსა და მის გეგმის შორის კუთხე არის ბეტა. უნდა ვიპოვოთ H-ის სიმაღლე. V არის ეს ფუძე გამრავლებული H-ი, სადაც H-ი პარალელეპიპედის სიმაღლე. განვიხილოთ სამკუთხედი C პირველი AC. C პირველი AC. C პირველი უდრის AC გამრავლებული ტანგენს ბეტას. C პირველი H-ია, აქედან AC უდრის H-ი შეფარდებული ტანგენს ბეტას.
მართკუთხა პარალელურობის ფუძე მართკუთხედია, ისი დიაგონალები ერთმანეთის ტოლია, ამიტომ BD ტოლი იქნება თუ AC ტოლია, BD ტოლი იქნება AC-ში, და ესე იგი BD ტოლი თუ AC ტოლია H-ში შეფარდებული ტანგენს ბეტასთან, BD ტოლი იქნება H-ში შეფარდებული ტანგენს ბეტასთან. ეს ფუძის იქნება 1/2 DB გამრავლებული AC-ზე სინუს ალფა. თქვენ იცით რომ ნებისმიერ ოთხკუთხედის ფართობი მისი დიაგონალებისა და მათ შორის მდებარე კუთხის სინუსის ნამრავლის ნახევრის ტოლი. აი ეს სერია აქ. ეს იქნება 1/2 H კვადრატ ტანგენს კვადრატ ბეტა სინუს ალფა. მაშინ ვეუდრის 1/2, გამრავლება H-ზე ეს ფუძე იქნება 1/2 H კუბ ტანგენს კვადრატ ბეტა სინუს ალფა. აქედან H კუბი უდრის 2V ტანგენს კვადრატ ბეტა შეფარდებული სინუს ალფასთან და H უდრის კუბური ფესვი 2V ტანგენს კვადრატ ბეტა შეფარდებული სინუს ალფასთან. და მივიღეთ ამრიგად გამოთვალეთ მართკუთხა პარალელურობის სიმაღლე. კიდევ ერთი ამოცანა განვიხილოთ. მარტი პარალელურობის ფუძის გვერდები ისე შეეფარდება ერთმანეთს, როგორც 1/2. ფუძის მახვილი კუთხე ტოლია ალფას. იპოვეთ კუთხე პარალელურობის უმცირეს დიაგონალსა და ფუძის სიბრტყეს შორის, თუ პარალელურობის სიმაღლე ფუძის უდიდესი დიაგონალის ტოლი. ესე იგი მოცემული გვაქვს მარტი პარალელურობები, AD ისე შეეფარდება AB-ს, როგორც 1/2. კუთხე DAB, მახვილი კუთხე ალფას ტოლია და H უდრის AC-ს. ჩვენ ნახავთ, რომ AC შემდეგ გამოვკითხეთ, რომ AC უდიდესი დიაგონალია და ამიტომ სიმაღლე ეს აქ წერია, თუმცა ეს ჩაიწერა მას შემდეგ, რაც ჩვენ გავაკეთეთ აი ეს ჩავატარეთ ეს მსჯელობა. აღნიშნოთ AD უდრის A-ს, მაშინ AB იქნება 2 1/2-თან არის შეფარდება. განვიხილოთ სამკუთხედი ACB. აქ კოსინუსების თეორიის თანახმად AC კვადრატს პლუს BC AC კვადრატი უდრის AB კვადრატ პლუს BC კვადრატი მინუს 2AB BC კოსინუს თუ ეს კუთხე, მახვილი კუთხე ალფას ტოლია, მაშინ ბლაგვი კუთხე ABC იქნება 180 გრადუსი მინუს α. და მივიღებთ A კვადრატს პლუს 4A კვადრატი, ეს არის A, ეს 2A, 4A კვადრატი პლუს 2 გამრავლებული 2A კვადრატი კოსინუს ალფა, კოსინუს 180 არის მინუს ალფა, არის მინუს კოსინუს ალფა და ეს მინუსი აქ გახდება პლუს გახდის და მივიღებთ AC კვადრატი უდრის 5A კვადრატს პლუს 4A კვადრატ კოსინუს ალფა, A კვადრატს გავიტანთ ცხრილებს გარეთ A ფესვი 5 პლუს 4 კოსინუს ალფა. და განვიხილოთ სამკუთხედი ADB. DB კვადრატი უდრის AB კვადრატს პლუს AD კვადრატი, AB კვადრატ პლუს AD კვადრატი მინუს 2AD AB კოსინუს ალფა. A კვადრატ პლუს 4A კვადრატი მინუს 4A კვადრატ კოსინუს ალფა. ეს იქნება 5A კვადრატ მინუს 4A კვადრატ კოსინუს ალფა. A გავაკეთეთ ცხრილებს გარეთ და მივიღებთ, რომ BD უდრის A გამრავლებული ფესვი 5 მინუს 4 კოსინუს ალფა. ცხადია, რომ AC მეტია BD-ს. აქ ჯამია, აქ სხვა. ესე იგი BD წარმოადგენს უმცირეს დიაგონალს ფუძის და ამიტომ BD პირველი, აი აქ BD პირველი უნდა იყოს, წარმოადგენს პარალელურობის უმცირეს დიაგონალს. და ამიტომ არის აი ეს არის უმცირესი დიაგონალი. განვიხილოთ სამკუთხედი D პირველი BD. D პირველი BD. D პირველი უდრის BD გამრავლებული ტანგენს ბეტასთან. სადაც ბეტა ჯერჯერობით უცნობი კუთხეა. ტანგენს ბეტა უდრის BD შეფარდებული DD პირველთან. DD პირველი უდრის H და უდრის AC-ს. და მაშინ გვექნება ტანგენს ბეტა იქნება ფესვი, H არის BH არის AC არის H-ის ტოლი A 5 პლუს 4 კოსინუს ალფა, ხოლო
დ პირველი არის დ პირველი არის PD შეფარდებული 5 მინუს 4 კოსინუს ალფა PD პირველი კი არის PD პირველთან PD პირველი კი არის 5 პლუს აი ეს PSV 5 პლუს 4 კოსინუს ალფასთან წინ ორივეს აქვს აები ერთმანეთს შეკვეცე და მივიღებთ 5 მინუს PSV 5 მინუს 4 კოსინუს ალფა შეფარდებული 5 პლუს 4 კოსინუს ალფასთან. ამრიგად გამოთვლილი იქნა ეს კუთხე